სომხეთში საპარლამენტო არჩევნებთან დაკავშირებული წინა საარჩევნო კამპანია ოფიციალურად დაიწყო. ეს იქნება პირველი არჩევნები საკონსტიტუციო რეფორმის შემდეგ, რომელიც ქვეყნის საპარლამენტო მართველობაზე გადასვლას ითვალისწინებს. საკანონმდებლო ორგანოში მანდატების მოსაპოვებლად 4 პოლიტიკური პარტია და 5 საარჩევნო ბლოკი იბრძვის. ქვეყნის ცენტრალური საარჩევნო კომისიის მონაცემებით წინა საარჩევნო კამპანია 31 მარტს დასრულდება. არჩევნები კი 2 აპრილს გაიმართება.